seni batır. Çünkü insanların bu şeyi ausluklar projesi, gitsalıyorsa projesi kalkırsa ziki kadar gitsal boyu var. Tkili, izgatlar, sami gelosu. In the world, and you can see the development of this pest. Մարդուկ չեմի պրեզենտացիի սատուստավ, իմ է դողտուկ չեմի պրեզենտացիա. Based on the temperature, on the climate. And it is possible to see that the area here in South Caucasus is of 2015. But I think that the... Gigi, proyekçi çarptav, Saytaşırsu Experts. Ես ապարատեպի դա բունեմրիվիա ես գարդավոց, իրվելի այունցիր է բլոբասի իկո դա մեր է մոտիվացիաս ստադիա, իկա գարդա ծեորի պերները միսա սուլեպից ձալիան ակտիվորակարիան ապոցեսի ճարտուսնեպի դա իս միր ծեորի ռոնսած თავიდან როდესაც პირველი ექსპერტები იმყოფებოდნენ საქართველოში, ეს იყო 2016 წლის ბოლოს, მათ შორის იყო პროფესორი ლუციანა ტაველა, იტალიის ტურინის უნივერსიტეტის პროფესორი და მას მისი ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, ასე ვთქვათ, ის იყო ერთ-ერთი რეკომენდატორი ამ ღონისძიებების შემუშავების და მისი განხორციელების ამავნებლის წინააღმდეგ საქართველოში და აქ არის ოთხი ძირითადი მიმართულება, ეს არის რომელიც პროგრამა მოიცავს, ჩვენი პროგრამა, ეს არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობა, ინფორმირებულება მოსახლეობის ათას სწორად სწორვადებში ვებრძოლოთ ამაუნებლებს და ჩვენი გატარებული ღონისძიება იყოს მაქსიმალურად ეფექტური. ასევე შემდეგი რეკომენდაცია, ეს არის მონიტორინგის სისტემა და ჩვენ ზუსტად იმ სისტემით და იმ ასე ვთქვათ სტანდარტებით ვახორციელებთ მონიტორინგს, როგორც მიღებულია ეს და საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებულია და ასევე მესამე მიმართულება, ეს არის უკვე ღონისძიებების გატარება იმ ეფექტური საშუალებებით და იმ ეფექტური პრეპარატებით, რომელიც მოქმედებს ამ მავნებლის წინააღმდეგ. და ასევე ჩვენი პროგრამით მიმდინარე წელს გათვალისწინებულია ლაბორატორიული შესაძლებლობის გაძლიერება, სადაც მოხდება შესწავლა იმ ბიოაგენტების და იმ პარაზიტების, რომელიც არეგულირებს აზიური ფაროსანას რიცხოვნობას. პროექტის პარალელში ჩვენ მოვიწვიეთ ძალიან გამოცდილი პროფესიონალი ენტომოლოგები, რომლებიც ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში იქნებიან ჩართული ამ პროცესში. ჩვენ ასევე თანამშრომლობ და კოორდინაციაში ვართ სურსათის უნებლობის სააგენტოსთან. თუმცა აუცილებელია, რომ მოსახლეობა, ადგილობრივი ფერმერები იყვნენ აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. თუ ჩვენ შევადარებთ მაგალითად გასული წლის აქტივობას, საგრძნობლად გაიზარდა ფერმერების აქტივობა. იტალიაში ვახორციელებთ აზიური ფაროსანას მონიტორინგის პროგრამას. ფერმერებს ვაწვდით საჭირო ინფორმაციას იმისათვის, რომ შეძლონ თავიანთი პლანტაციის კონტროლი. ზუსტად იგივე პროგრამის განხორციელებას ვიწყებთ საქართველოში იმისათვის, რომ შევძლოთ ფერმერებისთვის ინფორმაციის მიწოდება და აზიური ფაროსანას კონტროლი.